Bolo dros momicia batum shasla, damikavshi da erteti kompaniya ro nakhe chemi CV da ragatsa, miwedi gasaubreba gaviare, chovlebrat amiqvane samsakhurshi, davitsqe praktikebze siaruli. Ramodenime dghis shemdeg tavi vigzeni sheuzlot. Gadavtsqvite ro chametarebina testi, es me gadavtsqvite es chemi damokidebuloba iqo, magram tkhovda samsakhurits autsileblat, imito ro test tu ar chavitarebdi, me chovlebrat vegar mividodi ik ro qvelanela dasgvobulo qopileqni. მივედი რომ რამოდენიმე კლინიკაში, სადაც მომთხოვეს ზოგმა 150 ლარი და ზოგმა 200 ლარის რო ანუ სწრაფი ტესტი რო გაგიკეთოთო, დავრიგე 112-ზე, 112-მა მაქსიმალურად აგიხმარებითო და გადაგამისამართებს ოჯახის ექიმი, რომელიც არ ვიცოდი ვინ იყო ჩემთან ოჯახის ექიმი, ორი დღე დაახლოებით ველოდე. ერთ-ერთ კლინიკაში მივედი, სადაც ვუთხარი რომ ესეთი პრობლემა მაქვს, მეუბნებიან რომ სიმპტომები გაქვს, ანუ პარასკები დაიყო. სიმპტომები გაქვს, მაგრამ უნდა მობრძანდეთ ორ შაბათს. მეთქი მე თუ სიმპტომი მაქვს და მთელი ქალაქი ხომ მოვიარე ამ ორი დღის განმავლობაში და რავი, ესეთი პასუხით გამომიშვეს, ჩამიტარეს ტესტი, დამიდასტურეს კორონა. გადამიყვანეს მე მეორე სასტუმროში, რამოდენიმე დღე ვიყავი, ანუ ისეთი შეუძლოთ და რაღაცა თავს არ გძნობდი რა. დაახლოებით როცა შეუძლოთ გძნობი თავს, მაგ მომენტში ვიყავი სახლში. გამოსვლისთან როცა გამოდიოდი, მაშინ დაუკავშირდი ჩემს სამსახურს, სადაც უნდა გამეგზელებინა მუშაობა. მაგრამ სამწუხაროდ მითხრეს, რომ ანუ ჯერჯერობით უნდა გავჩერდეთ რა, იმიტომ რომ ვინც რა კადრებიც ყავს, შეიძლება ისინიც გასაშვები გახდნენ, ამიტომ დამატებას არ საჭიროებსო და ამიტომ ვეღარ გავაგზელე მუშაობა და წამოვედი ჩვეულებრივად სოფელში რა. ამჟამად ვარ, თქმა უნდა, მუშევარი. უბრალოდ ეძებით სამსახურში, ელოდები იმ სამსახურში. არა, იმ სამსახურში არა, ანუ არაფრის მონლოდინში არა, ზუსტად ყოფილი ვარ და რა თქმა უნდა ვეძებ, მაგრამ როგორც უყურებ, არანაირი ის არ არის, რომ სადმე დღეს ამ ყველაფრიდან გამომდინარე სამუშაო დავიწყოთ რა.